შაქარი. ზეთი. და ყანთი. ეგ გურც არის დედაშენი და ეგეთ ხალხს გაუკეთე სახაზრო საჩუქრში. მე მგონი. გაიხარეს, დიდი მადლობა. გაიხარეს. აბა კარგად იყავ. შინაგან საქმეთა სამინისტრო საქველმოქმედო აქციებს განაგრძობს. აქცია, რომლის მიზანი მაღალმთიან რეგიონებში მცხოვრები სოციალურად უკიდურესად გაჭირვებული მოსახლეობის დახმარება, შინაგან საქმეთა მინისტრის ინიციატივით და საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის ორგანიზებით იმართება. აქცია, რომლის ფარგლებშიც სამინისტროს თანამშრომლების მიერ გაღებული თანხებით შევიძინეთ პროდუქტები, დღეს ეს პროდუქტები უკვე გადავეცით ყაზბეგის რაიონში მცხოვრებ 30 სოციალურად უკიდურესად გაჭირვებულ ოჯახს. მადლობელი ვარ დახმარებისთვის. პატივისცემისთვის დიდ მადლობას გიხდით. რა თქმა უნდა, გამომადგება ოჯახში გაჭირვებული ვარ, ინვალიდი ქალი ვარ და ძალიან დიდ მადლობას გიხდით. მადლობას მოუხდი სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და ბატონ მინისტრს ამ დიდი ძალისხმევისთვის, ამ ძალიან ღვთისათნო საქმისთვის. არის აქ ოჯახები, რომელსაც მართლა ისეთი დიდი გაჭირვება ადგას და ეს დახმარება, აი ფაქტიურად ამ ზამთარს ეს დახმარება სარჩო არის ფაქტიურად ამ ოჯახებისთვის. ამოვედით ყაზბეგის რაიონში და მოვინახულეთ ის გაჭირვებული ოჯახები, რომლებსაც ჩვენი მხრიდან მართლაც ჭირდება გვერდში დგომა.